საქართველოს რკინიგზის სატვირთო გადაზიდვების დირექტორი დავით ჯინჯოლია თაღლი თურფინას სქემაში იყო ჩართული. ამის შესახებ დღეს რკინიგზის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარემ კოკა გუნცაძემ პირველ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, ძველი ხელისუფლების დროს ვაგონმშენებელ კომპანიასთან გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე ბიუჯეტიდან 112 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო, თუმცა ვალდებულებები კომპანიას არ შეუსრულებია. თაღლი თურ სქემასთან დაკავშირებით საქართველოს რკინიგზა მთავარ პროკურატურას მიმართავს. საფუძველზე რატომ გადაუხადა რკინიგზამ ვაგონშემკეთებელ კომპანიას ავანსად 50%, რაც შეადგენს 56 მილიონ 369 ათას ლარს. რატომ აღმოჩნდა რკინიგზის ერთ-ერთი დირექტორი ამ ოპერაციის შემდეგ ვაგონშემკეთებელი კომპანიის წილის ფლობელ ერთ-ერთ ოფშორული კომპანიის მენეჯმენტში? რატომ არ არსებობს და ვერ მივაკვლიეთ დღემდე ვერცე დეფექტურ აქტს, სადაც აღწერილი უნდა იყოს ვაგონების ტექნიკური მდგომარეობა და რომის საფუძველზეც უნდა განისაზღვროს შესასრულებელი სამუშაოების მოცულობა და ღირებულება.